SB Studio წარმოგიდგენთ. საქართველოს ბანკმა და ოპერეიშენ სერვისმა თბილისის საერთაშორისო აეროპორტში საქართველოს ბანკის პრაიმკლასის განახლებული გამგზავრების დარბაზი გახსნეს. თბილისის საერთაშორისო აეროპორტში საქართველოს ბანკის პრაიმკლასის დარბაზი გაფორმებულია თანამედროვე დიზაინით. საქართველოს ბანკის კორპორატიულ ფერებში და მზადაა ბანკის კორპორატიული, ასევე აქტივებისა და დაგროვილი ქონების მართვის, განსაკუთრებით ლოიალური კლიენტების მისაღებად. Კლიენტებს შესაძლებლობა ექნებათ მყუდრო გარემოში დაისვენონ, ისარგებლონ ინტერნეტით, დააგემოვნონ სასურველი კერძები და გახადონ ფრენა ბევრად უფრო სასიამოვნო. ოქტომბერში საქართველოს ბანკსა და ოპერეიშენ სერვის შორის დაიდო ხელშეკრულება, რის შედეგსაც ხედავთ სწორედ აქ დღეს. დღეს გაიხსნა საქართველოს ბანკის განახლებული პრაიმკლასის ლოჟა, სადაც გამგზავრებს შეიძლება კომფორტულ გარემოში დაელოდონ თავიანთ რეის. საქართველოს ბანკის კორპორატიული და დაგროვილი ქონების მართვის განსაკუთრებულად ლოიალურ კლიენტებს ბანკი გადასცემს სპეციალურ ბარათს, რომლის მეშვეობითაც ისინი წლის განმავლობაში ისარგებლებენ გაფრენისა და ჩამოფრენის VIP მომსახურების სერვისით.